დევიდ სტერნი ყფილი ამერიკელი საზღვაო ქვეითი ოჯახთან ერთად ისრაელის დასახლება იტამარში ცხოვრობს დინარე იორდანეს დასავლეთ სანაპიროზე ისიქ ამერიკიდან საცხოვრებლად 2002 წელს გადავიდა ის გვიჩვენებს ტყვიת გახვრეტილ კიპას რომელიც მაის شيახურა როცა მას პალესტინელმა ესროლა ტერმა მას საპასუხო ცეცხლი გაუხსნა და მამაკაცი დაჭრა ტერმინი ახალ მუსახლეთა ძალადობა ახლა წამყონის სათაურია გაზეთებში მე ეს არასდროს მგონია 6 თვის წინ მე და ჩემს მეუღლეს თავს დაგესხნენ 4 ხელმესროლეს ეს არის ძალადობა კემბერჯი საერთებულმა შტატებმა და ბრიტანეთმა სავიზო აკრძალვა შემოიღეს. დასავლეთ სანაპიროზე паლესტინელებს დავდასხმაში მონაწილე ახალმოსახლეებისთვის. სტერნი და ახალმოსახლეთა მხარდამჭერი ორგანიზაციები ამბობენ, რომ ევრაული დასახლებები паლესტინელების ხრიდან ზალადობის რეგულარული სამიზნეები არიან და რომ საერთაშორისო მედია ძალიან ხშირად ხსს უსვამს ისრაელელი მოსახლეების თავდასხმებს паლესტინელებს. თუმცა, უGLE-ს დამწველი ჯგუფებისა და გაეროს მიერ წარდგენილი მასალები მიუთითებს, რომ ძალადობას უმეტესად ახალმოსახლეები ჩადიან. გაეროს მონაცემები აჩვენებს, რომ 2022 წელს დასაწყისიდან დასავლეთ სანაპიროზე დასახლებულებმა 659 паლესტინელი დაჭრეს, ხოლო ამავე პერიოდში 236 ისრაელიელი მშვიდობიანი მოქალაქე დაშავდა. ბევრი ახალმოსახლე ამბობს, რომ ისრაელის მთავრობა საკმარის არაკეთებს მათ დასაცავად. ამერიკის ხმა ჰარ ბრაჩას დასახლებას ესტუმრა esti <laughs> yenivi ori <sharp> israelali <inhale> czariskatsis <sharp> deda romlebits tels huvarashi <inhale> <sharp> tavdasmes dros daigupnen nahnu votsulovt ratam tavrobam gaigos rom chven realurat gchirdeba bzola qelas tsina agmdeg visats chveni mokplasurs אַחַד מוסאַחלאְבֵי אִסְרַאיְלַלֵי אַרִיאַן רוֹמְלֵבִיצ' חַסַחְתֶן אִסְרַאיְלִס מִיאֵר אָקוּפִּירַבּוּל מִדִינַרֵי יָרְדַנֶס דַּסָּוְלֶצָנָא פִּירוֹזֶה 1967 צְלִיס 6 טְרִיאָנִי אוֹמִס דַּסְרֻלֶבִּי שֶׁמֶד סַיַּרְתַּשְׁאוֹלִיס אוֹקָנוֹמְדֶבְלוֹבָה אַמְבּוֹב שׁוֹם קְוֵקָנַאס אַר שׁוּעְזְלִיאַ דַּאַסַחְלוֹס אִסְמִיצֵבִי רוֹמ რომ ადგილზე უფრო მეტი паლესტინელი ძალადობს ახალ მოსახლეების მიმართ. მან განმარტა, რატომ არაქვეყნებს ისრაელი ასეთ ინფორმაციას. ისრაელის ხელისუფლებას არ მოსწონს ებრაელთა ძალადობის შესახებ მონაცემების გაზიარება, რადგან ეს არ არის სასიამოვნო და ჩვენ არ მოგწონს და ზეציნა აღმდეგები თამას. ჩვენ არ გვინდა ამის წახალისება, არ გვინდა ამას მიბაძონ. ხანი ამბობს, რომ ისრაელის მთავრობამ მონაცემები უნდა გამოაქვეყნოს. ამერიკის ხმა დაუკავშირდა ისრაელის მთავრობას კითხვით, თუ რატომ არაკვეწნებს მონაცემებს. მთავრობამ საპასუხოდ განაცხადა, რომ დასავლეთ სანაპიროზე პოლიციის მიერ მიწოდებული ინფორმაციის თანახმად, 7 ოქტომბრის შემდეგ დასახლებულთა ზალადობა паლესტინელების მიმართ 40%-ით შემცირდა. ეს ეწინააღმდეგება გაეროს და უფლებადამცველი ჯგუფების მონაცემებს, რომლებიც ამბობენ, რომ დასახლებულთა ზალადობა паლესტინელების წინააღმდეგ კვეთრად გაიზარდა ამავე პერიოდში. მათraulad Sterni ambobs rom misi motivi dinare Jordanes dasavlet sanapiroze dasakhlebuliqo ideologiuri da pragmatuliya. Isamtkitseps rom Vincs ambobs rom Ebraelabi ik arunda tskhovobden Fariseweli da antisemitiya. Amerikis khmam k'itxas Sterns itskhovrebda -to tu aramdinare Jordanes dasavlet sanapiroze Tomas Palestinalta tavroba gaakontrollebda. მე араს დროს ვიცხოვрівდი არაბული პალესტინის სახელმწიფო სქოეში. მე араს დროს ვანდობდი ჩემს უსაფრთხოებას კორუმპირებულ მკვლელ ორგანიზაციებს. ორიეთას 17 წლის კლევის მიხედვით, ისრაელიელ-ამერიკელები, როგორც საასტერნი შეადგენენ მოსახლეთა 15%-ს, რაც არაპროპორციულად მაღალია სხვა ქვეყნებთან შედარებით.